ერთხელ მომყოფებით საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეში ფშავში, სოფელ ჩარგალში. ფშავი მდებარეობს დუშეთის რაიონში, ფშავის არაგვის ხეობაში. მისი ფართობი დაახლოებით 550 კვადრატული კილომეტრია. ფშავი გამოირჩევა თავისი ბუნების მრავალფეროვნებით და სილამაზით. ფშავში არ მოდის დიდი ნალექები. ზამთარში ფშავში თოვლის სიმაღლე დაახლოებით 1 მეტრია. ფშავში გავრცელებულია მიწათმოქმედება, მეცხვარეობა და მეფუტკრეობა. ფშავში 12 თემია. თითოეულ თემს თავისი ეკლესია აქვს და სალოცავი. ფშავალთა სიამაყეს წარმოადგენს ყოველთვის კარგად ცნობილი საზოგადო პოეტი და საზოგადო მოღვაწე ლუკა რაზიკაშვილი, იგივე ვაჟა ფშაველა. ფშავში ყოველწლიურად აღნიშნავენ ვაჟაობას და სხვა მრავალ საეკლესიო დღესასწაულებს. დედამისი ფხიკლეშვილების გვარის ქალი იყო. მთიანელი ფშაველი ქალი გახდათ. ბაბა ერქმევია, ვულკანსაც ეძახდნენ მეორე სახლით. 1925 წელს გადაკეთდა მუზეუმი. აქ იძინებდნენ დედა, შვილები, ხშირად მამაც და სტუმრებიც. ჩამოჯდებოდაოდა, როცა ყველა დავიძინებდით, ვულკანი ეტყოდა ხოლმე ვაჟაშვილი, თითქოს იცოცხლა ვულკანმა. 99 წელს გარდაიცვალა, ის ეტყოდა ხოლმე, როცა ყველა დავიძინებდით, მაშინ წერდა ამ ოთახში არავის უფრო გამოგონდა, როცა წერდა მაშინ შემახვდა. ვაჟა ფშაველა ფშავლებისთვის არის სალოცავი ხატი. ვენ მის დაბადების დღეზე ინთება სანთელი, ისმევა ვაჟას შესანდობარი და მთელი ხალხი თითქმის განამარტო ფშავლები, რომ თითქმის ყველა ვაჟას თაყვანის მცემელი ხატად ყველა ვაჟას თაყვანის მცემელს ხატად მიაჩნია ვაჟა. მოდიან აქ მუზეუმში, სანთლებს ანთებენ, იჩოქებენ, კოცნიან კედლებს და თითქმის სალოცავი ხატია ჩვენთვისაც, ყველასთვის. ვაჟაშვილი გუქანი იტყოდა ხოლმე, ყოფილა ახოვანი პიროვნება, ხარბეჭიანი, ოდნავ ღია თვალები, თაფლისფერი ღია თვალები, ოდნავ მოგრძო ცხვირი და ძალიან ფიცხი ხასიათის. ასე იტყოდა ხოლმე გუქანი, ფიცხი ხასიათი ქონიაო. არავის უფლება არ ქონდა მის ოთახში შესვლის. თუ ვინმე შევიდოდა და იმ პერიოდში შეაწუხებდა, აი მაშინ იცოდაო გაბრაზება ძალიან დიდი. ერთ რაღაცას მოგიყვებით ვაჟას შესახებ. მეზობელს შეუწუხებია ვაჟა წერის დროს. წერდა თურმე და დაუძახა თამარს, მის მეუღლეს. რომ თამარო თურმე იმ კაცმა. თამარო ვაჟა სახშიაო? ხო და წერსო. გამოვიდეს მერეო. არ უნდა გამომხედოსო, სტუმარი მოვედიო. ხო და ვაჟა გასულა. ერთი კარგად შემოუწილადებია იმ კაცისთვის. და იმ კაც თურმე ისე მაგრა შემოარტყა აქ, რომ გონება დაკარგა. კარგ ხალი ხარ სულიერდე. წერის დროს თურმე ესეთი ყოფილა, ფიცხი ხასიათის. იმის მერე აღარ შეუწუხებია იმ კაც ვაჟა.
რატომ არის ფშავი და სი ახალგაზრდებსა? ერთ-ერთი მიზეზი ალბათ არის ის, რომ ფშავში მაგალითად არ არის ელემენტარული პირობებიც კი, რის გამოც შეიძლება ახალგაზრდები დაკავდნენ. ანუ უამრავი ადამიანი მით ჩაწერეთ ალბათ გეტყოდათ, რომ სამუშაო არ არის თუნდაც, აი სკოლის დამთავრების შემდეგ, რომ ადგილობრივად ვინმე დაკავდეს. გარდა მაგისა, ანუ აი სკოლის გარდა არ არის არანაირი ისეთი შესაძლებლობა ობიექტი, სადაც შეიძლება წავიდეს ბავშვი. ძირითადად არის შეიძლება გაისეირნო, ჩარგალში წახვიდე ან უბრალოდ წახვიდე სახლში. მეტი მსგავსი არაფერი არ არის. თუნდაც ის, რომ აი სკოლაში ბავშვთა ჩაბარება უნდა უნივერსიტეტში, ელემენტარული იმისი პირობებიც არ არის, რომ რეპეტიტორთან იაროს, რომელიმე საგანში უფრო დაინტერესდეს, უფრო მეტად გაიღრმავოს სოდნა, მაგის საშუალება არ არის და შესაბამისად უწევთ, ანუ ვისაც ამისი სურვილი აქვს, წავიდეს ჟინვალში, დუშეთში, იქ მოემზადოს. და ანუ ვისაც განათლების გაღრმავება უნდა, სკოლის დამთავრების შემდეგ ყველანაირად ცდილობენ, რომ წავიდნენ ქალაქში. შეიძლება საშუალებაც არ აქვთ, მაგრამ ნათესავებთან, ვიღაცასთან მაინც ცდილობენ ყოველ შემთხვევაში და რა ვიცი, ამ ბოლო პერიოდში მე ვისაც ვიცნობ ახალგაზრდებს, ყველა ძალიან მოტივირებულია სწავლის მხრივ, თითქმის ყველა ეცადა ჩაბარებას და რავი, მიუხედავად იმისა, რომ პირობები არ არის არანაირი, მაინც ცდილობენ ბავშვები მაქსიმალურად და სწავლობენ თბილისში, მე სტუდენტი ვარ მესამე კურსის და დანარჩენად, რა ვიცი, ფშავი მაინც ყველას იზიდავს. იზიდავს ძირითადად ღირსშესანიშნავი უამრავი ძეგლია თავისი ლამაზი ბუნებით და ბოლო პერიოდში ძალიან მომრავლდნენ ტურისტები, არამარტო ფშავში, ხევსურეთშიც. და ახალგაზრდებიც აი ზაფხულობით უფრო არის ეს სიტუაცია, თუნდაც ამსვენებელი რო ამოდის, ვიღაც ახალი ადამიანი სიახლე შემოდის, უფრო აქაური ბავშვებიც ვინც წასულია, მაგალითად არჩევს, რომ ზღვაზე კი არ წავიდეს, აქ ამოვიდეს და იმ ახალ ადამიანებთან ურთიერთობა ქონდეს. წინაწლებისაგან განსხვავებით ბოლო პერიოდში, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მართლა არის დაინტერესება, ანუ საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდანაც ამოდიან, გარდა უცხოელი ტურისტებისა. და რა ვიცი, ალბათ ერთი ყველაზე მეტად ალბათ მოწონთ ბუნება, მოწონთ ის, რომ ბოლო პერიოდში არ აქვს შეიქმნა იმისი საშუალება, რომ ნავებით დაეშვან და აი ძირითადად მაინც ბუნება, ალბათ ხალხი თვითონ. სამზარეულოს მიმართ ეხა თქვენც ნახავდით, რომ ბევრი ფაცხა არის აქ და მაინც ხინკალი ეს ყველა მიცის, მაგრამ აქ არის ფშავლებისთვის დამახასიათებელი საჭმელი დამბალი ხაჭო. ახალი ხაჭო იზილება მარილში. მერე აი ესეთი დაბრუნდა, ესეთი პირები კეთდება რა. მერე ეწყობა ბორზე, მაგრამ ბორზე უნდა იყოს ერთი 4-5 დღე, გამოვიდეს ბორზე. მერე ირეცხება ეს. ხო და? იმაში შვება. უნდა ჩააწყო მერე თიხის ქოთანში. და ლბება. მე თიხის ქოთანი მაქვს იქა და იმაში მაქვს ჩაწყობილი ეს. ასეთ ყოდით ქართულ ხალხს ხალხთან დაკავშირებით? რა მასეთ ყოდი, რომ ვიც სად გაუგონია როგორ ყოფილა ქართველი ხალხი და ან ვისაც არ გაუგონია იკითხონდა როგორ იყო ქართველი ხალხი, როგორ უვლიდეთ თავის კუთხეს, თავის თემსოფელს,
როგორც ამ დაახატი ან ღმერთი ან ერთი მეორეს თან როგორ იყვნენ დაძმურად იზდებოდნენ ჭირში ხილში როგორ საჭირო იყო ისე ეხმარებოდნენ აი ესე მოვიდნენ სოფლებში თავის მამა პაპის ნასახლარია თუ სახლია ჯერ კიდე გამოსადეგი მახედონ იმეებსა უგდონ ყური დამკვიდრდნენ და მაიქცენ ისე როგორც აი წინა ჩვენი ხალხი აი ვისი ჩამომავლობისაც ვარ როგორც ის ხალხი ქცეულ ხაში ვარ დაბადებული სილაღე მომდევს მთებისა ლაღი კირიმზე მიკრეფავ მივარ ცხნავ ქუჩი მთებისა მოჩუხჩუხებენ წარონი ძუძურძე ლაღი მთებისა ლამაზი სანახავია თვალი ვერ მოშორდებისა თას ვერ დაშლია დროჟამნი არ არის კაცის ბედისა ძვირია მთათა გუნკერდი გუდია შევარდნებისა ხეხს ვერ იკიდებს მომხტური ორნები ვეხსა ცხდებისა შვილი მთის მკერდზე ფარდილი ღრმა შებრძნებისა ხდებისა მამული სადიდებელა სულ ერთ სხანდელა ძნებისა მოგზაურობა ფშავში განსაკუთრებით საინტერესო აღმოჩნდა. აქ დაანებულები ვართ ფშავის ბუნების სილამაზით და ხალხის სტუმართმოყვარეობით. საქართველოს ეს მხარე მდიდარია საინტერესო ადგილებით, მაგრამ სამწუხაროდ ერთ დღეში აკავაფრის მოლახულება ძალზე რთულია. ჩვენ დიდი გავლენა მოახდინა იმეგენდებმა და ისტორიებმა, რომლებიც მოვისმინათ ადგილობრივი მოსახლეობისგან. ბოლოს, ყველას მოგიწოდეთ ეწიოთ ფშავს და დაბატმეთ ბუნების სილამაზით.